საღამომ მშვიდობისა ჩემო კარგებო, როგორ გიკითხოთ, მოვახციე საღამოს თქვენამდე. ძალიან სუსტად ვიყავი დღეს, როგორ ჩანს დევიტამინი ისევ დაბლამაკ დაწეული. მაგრამ ეგ არ არის საინტერესო თემა, მოგვარებოდია. თავარია რომ მთელი დღის განმავლობაში ბევრ-ბევრ მეძინა, ცხელოდა. სადღაც ტირის ზაღლი და ვერ ხვდები რა ხდება. თავარია რომ კარგად გამოვიძინე, გამოვკეთდი ცოტა და ძალები მოვიკრიფე და ავდექი მართალია ესეც შინაურულად ვარ, მაგრამ არაუშავს თქვენ მიმიღებთ შინაურულსაც და გადაწყვიტე რომ ცოტა წაგეჭორაოთ და თამბადრი ჯანს ვწვავ იმაში სამზარეულოში ზამთრისთვის შესანახ. და თან მინდა რომ ჩემი ჰოლანდიურ მეორადში, ჭურჭლისა და ავეჯის მეორადში ნაყიდი ტაფა მოვაწესიქო. ეს არის ნამდვილი ტეფალის ტაფა. არის მეორადი, მაგრამ არის ძალიან მოსახერხებელი, არ მიხმარია ჯერ, არც გამირეცხავს. როგორც მოიტანა ჩემმა შვილმა, ისე არის და არის. ამისი თავი არ მქონდა. და ახლა გადავწყვიტე, რომ ეზოსონკანი აღვადგინეთ და ეს არის შუმანიკი. გასქურის და დამწვრების და მიმწვრების და ცხიმების მოსაშორებელი, რომელიც არის ძალიან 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 ეფექტური. ჩემი გამოცდილებით ამაზე ეფექტურებიც იქნება, მჯობნი არ დაილევა, ხო იცით, მაგრამ მინდა რომ ცადო აბა გათეთრდება თუ არა და მინდა რომ გავაკეთო ეს თქვენთან ერთად, იმიტომ რომ ჩემმა თამომ, რომელიც ჩვენი მუდმივი გუნდის მუდმივი წევრი და აქტიური მაყურებელი და აქტიური კომენტატორია, თამო გამარჯობა. ჩვენც გვაჩვენეო აბა როგორ მუშაობსო, იმიტომ რომ თვითონაც აინტერესებს და მოდით აბა ნახოთ მართლა როგორ. აბა ნახოთ რა მდგომარეობა აქვს ჩვენს აფას. ო! კაი მდგომარეობა აქვს ხალხო. ნახეთ, აი მთელი ჭუჭყები ცელოფანზეა გადასული. უჰ. რუბელი ცოტას დავასვენებ. უი, გოგოებო, რა კარგად გაწმინდა. იდეალურად. ძალიან ძვირია ეს ოხერი, თორე ეფექტურია. აი, რა კარგად მოაშორა. ერთ ჯერზე და ესეთი ცოტა შესხმით შეიძლება საბოლოო 100%-იანი შედეგი ვერ მივიღო, მაგრამ კიდე ერთხელაც თუ გავიმეორებ ამ ამბავს. მშვენიერი. ხა ეს უნდა გავავლო ძალიან კარგად, რომ ძალიან ცუდი სუნი აქვს და ძალიან ქიმიური, აი ძალიან ძალიან. გავავლებ გოგოებო და გაჩვენებთ. აი ნახეთ. აი ამ ადგილას მიმხმარი ცხიმები მთლიანად მოერია. ამას ვერ მოერია, მაგრამ ამას უნდა უფრო დიდხანს გაჩერება. უფრო უხეში სახეხი, შიგნით ვერ ვიხმარ, მაგრამ გარეთ ვიხმარ უხეშ სახეხს. მე კმაყოფილი ვარ, ძალიან კმაყოფილი ვარ მართლა. ასე რომ შუმანიტი მუშაობს აშკარად და როცა მექნებათ ამისი დრო და ძალღონე, ყველა ქვაფს და ტაფას კარგად დავამუშავებ. კიდე უნდა ვიყიდო აუცილებლად ეს ერთი ძალი, ცოტა გადარჩენი. წავედი მე ხა გოგოებო, ბადრიჯანს მივხედო. სანამ მშვიდობისა ჩემო კარგებო, როგორ გიკითხოთ, ცოტა უნდა მოვწიო კამერა უბრალოდ, იმიტომ რომ ხმა არის მის ხოლმე მერე კარგად. მე ხო დიდებული ოპერატორი ვარ. როგორ გიკითხოთ ჩემო კარგებო? უი, ძალიან ძალიან ცხელა, 29 გრადუსა ჩვენებს. თანაჩვენებს ღრუბელს, ღრუბელი აქ გადაკრული ცას. ვარსკვლავები არ ჩანს და
მიჩვენებს რომ განთენისას და ხვალაც უნდა იყოს პატარა წვიმები ფრაგმენტულად 6 საათზე 7 საათზე და ეტყობა იმიტომ ჩახუთულობა. მოვითავე საქმეები რა არის კეთებაც დღეს შევძელი. წინ გამოვიწიოთ ორი შუშას ვედება ხოლმე და ორი კუთხე უკვე მოვატეხეთ. ხან ერთი დავждებით, ხან მეორე, ხან მესამე. როგორც გითხარით დღეს ძალიან სუსტად ვიყავი და მაგრამ מחალისებს ის ამბავი, უბრალოდ მაწყნარებს ის ამბავი, რომ ეს ყველაფერი მე ერთხელ უკვე გავიარე, ღმერთმა დაინფაროს რომ ისეთი გამომეორდეს, მაგრამ ვიცი რომ მოგვარებადია, ვიცი რომ შეიძლება სიცხის არის, შეიძლება სხვა რაღაცის არის. მაგრამ აბსოლუტურად მოგვარებულია, ძალიან მშვიდად და წყნარად ვარ, არავით არ ესეთი ტრიმერი და კანკალი და დაძაბულობა და ნევროზულობა და შიშები მე არ მაქვს, ვარ ძალიან მშვიდად წყნარად. უბრალოდ ვარ ძალიან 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 სუსტად. აი ბუშინაცაც ვიყავი და დღეს სუნთლად ისე რომ აი სულ ძილად ვიყავი მივარდნილი იმდენად რომ ვიზიტი გადავტებ ჩხილზე. აი როგორი მნიშვნელოვანი ის გადავდე ხო ხედავთ ვიზიტი. არა, არ მიყვარს ხოლმე საერთოდ ესე გადადება, გადმოდება, მითუმეტეს რომ აგერ გვერდზე ქუჩაზეა, ფეხით უნდა გადავიდე 2-3 წუთი მინდა და მართლა და უნდა დავჯდე და ხელები მიუშვირო, ხო, მაგრამ აი იქაც დამეძინებოდ, აი არ მქონდა თავი და მაგრამ ყველაფერი აი მის ფონზე მე მაწყნარებს ის რომ ვარ მშვიდად, წნარად და ხალისიანად. აი ესე რომ მას რა ქვია ჭრიჭინას ვუყურე და ვიტირე და რა ყველაფერი ქართულ თიმს ვუყურე და ვიტირე და სუტილის ხასიათზე ვიყავი და სუჩახუტება მინდოდა და სუ ვიღაცის გვერდში ყოფნა მინდოდა, არა მაქვს ესეთი არაფერი. უბრალოდ მე როგორც ვფიქრობ, ისე ცოტა დაწეული მაქვს დ-ვიტამინი და დაწეული მაქვს ერთი ვარიანტი ალბათ იმიტომ რომ მე მთელი ერთი თვე ვიმუშავე ოთახში, რომელსაც ფანჯარაც კი არ ქონდა. ხელოვნური განათება იყო სულ, სინათლე საერთოდ შემოდიოდა და ადრე მივდიოდი 10 წუთი არც მჭირდებოდა იქამდე მისასვლელად და უკვე შებინდებული არ იყო, მაგრამ ზე გადასული იყო. ანუ საკმარის დ-ვიტამინს ვერ ვიღებდი ნამდვილად და თანაც გასათვალისწინებელი და ხაზგასასმელია, რომ ძალიან ძალიან რთული და ძალიან შრომატევადი სამუშაო იყო. ну чемთვის ახლა სხვა შეუძლია და სუსტვის აფერი არ არის და ერთი თითის გაткаცუნა ჩემთვის ძალიან რთული იყო, რა ვიცი ახლა რო არ დაждები ადამიანები და გაუჩერებელი რო ხარ ციყვივით ბორბალში და 30 კაცი უნდა დააპურო და პლუს კიდე მაღაზიისთვის რაღაცა აკეთო და ხანდახან იყო დღეები რო 2-5 ბადრიჯანი მქონდა დასაჭრელი დასამარილებელი გასაწურ და მერე შესაწვავი. შეიძლება მაგის ბრალია, შეიძლება იმის ბრალია, რომ მე გადავიტანე მართლა ცუდი ვირუსი, ესე ცეზღარ ვირუსი, იცით როგორი. მალე დამთავრდა, მაგრამ აი ესე გაიწელა, აი ეს სიმპტომები. დედაჩემსაც ჰქონდა, მე და დედას ჰქონდა და დედაც საკმაოდ აი ძახის რომ აი მოფეთქილი ვარ მაგის შემდეგო და ხან მუცელი მაქვს მძიმეო, ხან კუჭი მეწვისო, ხანო სუძილი ძილად ვარ მივარდნილიო. ესნაირი სიმპტომები გვაქვს. მოკლედ, შეიძლება ეს ამინდია, შეიძლება ეს ვირუსია, შეიძლება ის გადაღლა უშუქო ოთახში. ან კიდე ერთი ვარიანტია, რომ მე მომიხსნეს D-ვიტამინი ძლიერი და მაღალი დოზა, რომელსაც შევსვამდი კვირაში ერთხელ, მერე ორ კვირაში ერთხელ, მერე თვეში ერთხელ. და დამინიშნეს დღე გამოშვებითი უფრო პატარა დოზა და სულ სხვა პრეპარატია. დეკოლეროლი მოგლეთ ამას მე გავარკვევ, სექტემბერში ვიზიტი მიწევს, მშვიდად ვარ, წნარად ვარ. მადლობა ღმერთს, რომ მე სამსახურში სიარული არ მიწევს, მადლობა ღმერთს, რომ ჩემ სახლში ვარ. საჭმელსაც მიკეთებენ, სარეცხავსაც მიეცხავენ, სახსაც მიუღებენ თუ დამჭირდა, თუმცა ამას მე თვითონ ვაკეთებ. დიდხანს ძინავს თუ ცოტა ხანს ძინავს, ჩემ წილ საქმეს მე ვაკეთებ და უფრო მეცაც აი ხა დღეს დავდეთი და მივხედე ბულგარულს, მივხედე ბადრიჯანს. ერთი დავჭერი გასუფთავებული ბულგარული დავჭერი კონტეინერებში ჩავდე და საყინულეში გაუშვი. ბადრიჯანი დავჭერი, დავამარილე, წყალი გავუვიდა, ოდნა წყალი მოვაშორე, ახლა თვლად ესე არ გამიწურავს. დავფერთხებ, შევწვი ზეთში, შეგრილებული უკვე გადავიტანე კონტეინერში და ჩავდე ისიც საყინულე მაცივარში.
ხვალ ხვალანზე როცა პამიდორი მოიკრიფება, მინდა რომ იტალიური ჯიშის პამიდორები რომ აქ ხინკალას რომ ეძახი, ის ძალიან ნიოლად იფცქნება. და გადავფცქნა, თანაც წყალი აქვს ნაკლები, იმიტომ რომ ტომატესთვის კარგი წყალი აქვს ნაკლები და დიდხანს დუღილი არ უნდა. აი ეს მინდა რომ გადავფცქნა, ორად სამად გავჭრა და ზეთში მარილში უბრალოდ შევწვა. აი როგორ იცით, ქართლში ძიან შევხანხლო, ბებია ჩემი ამბობდა ხოლმე. ოდნა. რომ მასკუნა, მე ისიც კონტეინერში ჩავდო და ისიც გავყინო. დაბადარავდება რა თქმა უნდა ზომებში, მაგრამ აი ზამთარში მაგალითად გავაკეთებ აჯებს სანდალს, მაგითი. გამოვიღებ ზეთი ან ტაფაზე შევადნობ, შევატყობ და კვერცხს მოვასხავ. და იქნება ჩიჟი-ბიჟის ქერო მეძახეთ ჩვენ. აი რაღაც ესეთებს ვაკეთებ. ძალიან გემრიელი ბადრიჯანი გამომადგა. ჩვენც აგვაქვს ეზოში, მაგრამ ცოტა იყო და ამას წინათ ვიყავი. სოფელი გომი აქვს და გომის ორნაბიჩი შევიარეთ, მოგვიწია იქით გავლა და შევიარეთ გომის ორნაბიჩი და რაღაცა ისე მომეწონა, რაღაცა თვალს გაუხარდა, ისეთი ლამაზი ბადრიჯნები იყო, პრიალა და უნაკლო. ხავების garaშე და წაბოვიღე, აღარც მახსოვს რამდენი იყო. ორი გაკეთება ჩავდე. ცოტა ის და ზამთარში არ მოგვენატრება. მე არ მიყვარს ხალხო და საერთოდ არ ვკიდულობ არც პამიდორს, არც კიდს, არც ბულგარს, არც ბადრიჯანს და მithumetas მარწყვს და საზამთროს ზამთარში. აი არასოდეს. იმიტომ რომ არ მეგემრიელება, არ მსიამოვნებს რაღაცა წყლათ მიდის ის ბადრიჯანი. გაყინული მირჩევნია. რა ვიცი, ვინ როგორ. ასე რომ რაღაც ისე მოსურვილების დროს კი გამომადგება ეს გაყინული. აი ესე მოვიდგე ხლა ხონჩა. ხონჩა კი არა, ჩემი ბავშვების მაგიდაა, ეს არის დათვებიანი მასწავლი ახლა. კარადის თავზე ამარეულ ოთახში კარადის თავზე მაქვს შემოდებული რაღაც რაღაცები და მინდა რომ გადავხედო. აღარ მახსოვს ეს გაჩვენეთ თუ არა, აი მომწონს, ისე მომწონს რომ აი რა გითხრათ, რა გაგიჟეთ. ეს უფრო მომწონს ვიდრე ესა. ეს უფრო მახარებს ვიდრე ბინის კიდო. ხო და ჩემო, კარკებო ეხა სასაცილო რომ უნდა გაჩვენოთ. არა და არ ვაგდებ ამ ყუთს, ჩემი შვილი დამცინეს. ეს არის ყუთი, ამ ყუთში რაღაცები აჩუქა სამსახურმა ერთ-ერთ ამ ახალ წელს მე მგონი. და აი ეს მომწონს რომ მოხსნი, ნახეთ რა ხდება. რო დაახურებ, კი არ ჩერდება, თავისი უნდა ჩაამთავროს. წრილ-წრილი დამტენები გვაქვს აქ. გადამყვანები, გადმომყვანები იყოს. იყოს. მიყვარს ეს მუსიკა. აბა საიდან არის, გამოიცანე. სიმართლე გითხრათ, კომპოზიტორი არც მე მახსოვს, მაგრამ ფილმი მახსოვს, ვისაც გახსოვთ, მომწერეთ კომენტარებში. ეს არის ჩემი ჰობი. მე ხო საერთოდ ტელევიზორი არ მიყვარს და არც ეს ტელეგადაცემები მიყვარს, არც საინფორმაციო, არც ток-შოუ, არ მიყვარს ტელევიზორი მოკლედ. გადავეჩვია, ძალიან გადავეჩვია. მაგრამ დღემდე ჩემ უსაყვარლეს გადაცემად რჩება და თუ არ ვწდები ახლა ზაღადგინეს და გადის, ეს გადაცემა არის ვალდის პელშის უგადაი მელოდია. აი ვიგიჟდები მუსიკის გამოცნობაზე, იმიტომ რომ მახსოვს ძალიან ბევრი მელოდია და მახსოვს მათი ტექსტები და მახსოვს თითქმის ყველა ფილმის ყველა საუნდტრეკი. იშვიათად რომ არ მახსოვდეს კომპოზიტორი. აი ხამის კომპოზიტორი არ მახსოვს. არ მახსოვს მან ნამდვილად, მაგრამ ფილმი მახსოვს 1000%-იან. ეხლა ახლოს მოვიდა ყუთს და კარგად მოგასმენინებ. აბა ნახოთ რამდენი კომენტარი იქნება ამის შესახებ. მინიშნება ფილმში ახალი წელია.
სახაზღოდი მან. რვეულები, ჩემი და ჩემი შვილის დიდი სიყვარული, სიყვარული და სიხარული მაქვს. საშემოდგომო მაქვს. ა საქმეებისთვის მაქვს, ზამთრის მაქვს სამოტივაციო წარწერებით dream can come true. აჰა. მშვენიერი ბუნება ინგლისი. ой, კიდია. ო, ამას არ დაფერე ახათია. მე მეგონა მეორე მხარეს რაღაც ეხატა. ძალიანაც სადა. ო, მოკლედ. სამბო. ყველა ნომერი, რომელიც კი უმეტესობა ყველა არა, მაგრამ უმეტესი ნომრები რომელიც მაქვს ტელეფონში, მაქვს როულშიც. იმიტომ რომ ხო ხდება ხოლმე, რომ აი მე მაგალითად წინა ტელეფონი უნდაში ჩამევარდა. აი ესეთი რაღაცა ხო შეიძლება შემთხვეს ტელეფონს და მაქვს რა ვიცი ყოველ შემთხვევაში. როულები. ოჰ, ეს რა საბუთებია? პროდუქტის დასახელება. Samsung-ი ანასტასია. რა, Samsung-ის ნაკები. აა, კულერი. ოჰ, ნეტა გამაყიდინაო, იძახის ის კულერი. მე მაგ არ მინდა რომ გავყიდო სიმართლე რომ გითხრათ. მენანობა, ესეთი ინფასში არ გაიყიდება, რაფასშიც არის ნაყიდი. მე როცა ერთი უკვე სეზონი დამთავრდა და მით უმეტეს არ გაიყიდება და მერე და გამოვიყენებ, მე მაგალითად ჩვენულად გამოვიყენებ, რა ვიცი. უნდა გამაყიდინაო რა ძვირი მივეცითო მაგის ყიდვასო ისჯობდაო კონდიციონერი და რა ვიცი ნახოთ. ერთ დროს მე ხალხო ლექსებს წერდი. ერთ დროს ვიღებდი ხოლმე შეკვეთებს სასკოლო ღონისძიებების სცენარებისას. ხანდახან ვდგავდი კიდევაც თავად. რაღაცა ნაწყვეტებიც ამ აკაუნტ სპექტაკლებიდან. ერთ დროს წერდი ლექსებს საბავშვოს და ვიბეჭდებოდი ჟურნალ დილაში. აი აგერ არის იმ დღეს რო აგერ არის იმ დღეს რო გითხარით გაჩვენებთ მეთქე მაშასე ჩემს არხზე გემრიელი ცხოვრება რეკლამის ძროა და ეს რეკლამა მართლაც ჭირდება ამ ჟურნალს იმიტომ რომ ეს ჟურნალი არის ჩვენი ბავშვობა და არ მხოლოდ ჩვენი მშობლების ბავშვობა, ეს არის ჟურნალი დილა, რომელიც რომ ყველაზე ასე ვთქვათ, ასაკოვანი ჟურნალია თელ მსოფლიოში. აღიარეს მურზილკა რაღაც 70 წელი თუ რაღაცა არის, მაგრამ ეს 100-ზე მეტიცა. აღარ მახსოვს ზუსტად რამდენი, მაგრამ მეტია. და ჩემო კარგებო, ამ ჟურნალს ძალიან უჭირს. ძალიან უჭირს. იმიტომ რომ იყო დრო რო ეს ჟურნალი სახელმწიფო საკუთრება იყო, ესე ვთქვათ, სახელმწიფო დაფინანსებაზე იყო, აი ჩვენ ბავშვობაში მაგალითად. შემდგომ ქვეყანა რო შეიცვალა, ესე ვთქვათ, ყველაფერი გაკერძოვდა, ის მაღაზია, ის ბანკი, ის სასტუმრო, ყველაფერი, გამომცემლობა, რედაქცია, ასევე გაკერძოვდა ჟურნალი დილაც. ახლა ჟურნალი დილა შედგება სულ 10-ზე ჩამოსათვლელი, მე მგონი 4 თუ 5 თანამშრომლისგან და ავტორები, ვისაც ბეჭდავენ, ვმუშაობთ ფაქტურად, კი აბსოლუტურად უხელფასოდ. ჩვენ არავინ არაფერს არ გვიხდის ამაში. მაგრამ ეს არის ჩვენი სიამოვნება და ეს არის მხარდაჭერა. ჩვენ მხარდაჭერას ვუცხადებთ დილას. უფასოდ ვაძლევთ ჩვენ
ნამუშევარს ელემენტარულად იმისათვის, რომ სულ პატარა ტირაჟით მაინც გამოვიდეს თვეში ერთხელ, არ შეწყვიტოს არსებობა, იმიტომ რომ ამ ჟურნალს 100-ზე მეტი წელი აქვს უკვე დათვლილი, უწყვეტი და არ გვინდა რომ კონდეს წყვეტა. სახელმწიფო არ იღებს ამ ვალდებულებას საკუთარ თავზე. ის მესვეურები, მეპატრონეები, 3-4 ადამიანი, ვინც ახლა მუშაობს, ისინი იხვეწებიან, თავრობას ეხვეწებიან, თხოვენ გადაიყვანონ სახელმწიფო დაფინანსებაზე, რომ მათი პატარა ხელფასი სახელმწიფომ გადაიხადოს და აი სადღაც სასაცილო 500 ეგზემპლარი გამოვიდეს ყოველ თვე. თუ უფრო მეტი მაგას რა ჯობია, რომ წვეტა არ ქონდეს. ეს ჯერჯერობით ჩვენ ქვეყანაში ვერა და ვერ მოხერხდა. აქვთ ყოველ თვე გამოდის ჟურნალი, აქვთ გამოწერის საშუალება არსებობს, კურიერი მოგიტანთ სახლში ყოველ თვე, ისევე როგორც ჩვენ ბავშვობაში. შეგიძლიათ დაიმატოთ მათი Facebook გვერდი ჟურნალი დილა და შეგიძლიათ შეიძინოთ ხოლმე ჯიხურებში. იკითხეთ, ყველგან არ არის, მაგრამ ბევრ ადგილას არის. ასე მაგალითად მიყიდია მე ვაჟა-ფშაველას ძეგლთან. მიყიდია ვერაზე. მიყიდია თავისუფლების თემაზე რუსთაველზე პირველ სკოლასთან. მოიკითხეთ აუცილებლად. ჯერ ეს ერთი გაიხარებენ თქვენი ბავშვები. მეორეც ეს ერთი ჟურნალისტვის არის კარგი. თქვენთვის არის კარგი. გაგახსენდებათ ბავშვობა. კარგი ავტორები, ძალიან კარგი ავტორები არიან. მე ისიც მე ახლა სახელები და გვარები არ მინდა რომ ან შემეშალოს ან გამომრჩეს, იმიტომ რომ ორ სვიტყვი, სამ სვიტყვი და ხუთი გამომრჩება და არ მინდა რომ იმას ვაწყენინო. მე არც მგონია რომ ისინი ჩემს უყურებენ, შეიძლება უყურებენ კიდევაც, არ ვიცი, მაგრამ არ მინდა რომ იმას გული ვატკინო და სახელებს არ ვიტყვი. მაგრამ მე შტაბბინა სადაც აქვს ამათ, ეს არის რუსთაველის მეტროს უკან აღმართის ბოლოში, იქ იყო ბიბლიოთეკა, მერაბ კოსტავას სახლ-მუზეუმი, სადაც არის, სადაც მერაბი ცხოვრობდა. აი იქ არის იმეზოში, ვისაც არ მოგეთხოთ, ყველა მიგასწავლი ჟურნალი დილის შტაბბინას ნანგრევია. ოთახი არის, ერთი ოთახი აქვს, ჩვეულებრივი ნანგრევია. გახეთქილიც არის, წყალიც მოდის, ნუ აი არ ვიცი, მე ფრთხილად შევდივართ და გამომდივართ, რა არ დაინგრეს. ა იქ რომ მივედი ესეთი მასში, რა ქვია, პაპკაში ირლიაში ამოდებული და თბილად ძველ პალტოში ჩაცმული ავტორი მოვიდა, თავისი მოთხრობები მოიტანა და თავისი ილუსტრაციები მოაყოლა. აბსოლუტურად უსასყიდლოდ, პენსიონერი, 80 წელს მიტანებული ადამიანი, რომელმაც მთელი ცხოვრება მიუძღვნა დილაში მუშაობას და გვახარებდა ჩვენ, გვახარებდა ლამის ჩვენ მშობლებს და კიდევ მოდის და კიდევ სამხელა ხალისია მისთვის, წარმოგიდგენიათ. და ამაში რომ ადამიანს ხელფასი ქონდეს, მასთან ხელფასი არა, გონორარი რომ ქონდეს, აი თითო პატარა საბავშვო მოთხრობაში 50 ლარი მაინც რომ ეძლეოდეს, რა არის 50 ლარი? აღარაფერი, ხო? ეს მის პენსიაზე დანამატი იქნება და მისთვის დიდი სიხარული იქნება პირველ რიგში. აი ესე 111 წელიო, 2015 წელს ყოფილა 111 წელი. იქნებ დაჭირდეთ. ჩემ სიხარულს არ ქონდა საზღვარი პირველად რომ დამიბეჭდეს. საზღვარი არ ქონდა. ბავშვობაში წერდი ლექსებს. გამოცხადდა კონკურსი. საბავშვო პოეტა, ბავშვი პოეტებს. დედამისე რომ არ მკითხა და აი შერჩევაშიც არ მიმაღებინა მონაწილეობა, რომელი გაგვეგზავნა, გააგზავნა და მოვიდა წერილი. მე თქვა რომ მე გაგზავნილი მაქვს. ცოტა გული დამწყა. ვიღავი მაშინ ალბათ 8-9 წელს მეტსა. მაქსიმუმ 10.
წერილობით შეგვეტყობინებენ. მოვიდა წერილი. გული კინაღამ ამომვარდა. სკოლაში მიდიოდით. მიყავდი დედას. საფოსტო ყუთიდან ამოიღო და გზაში წამიკითხა. სკოლაში რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დამოვიწყდა, მაგრამ აი ეს მომენტი იყო ჯერის მოლოდინი. ვაიმე ხო არ ამირჩიეს. ვაიმე ხო არ დამბეჭდავენ. ღმერთო. და მე წენა რო არ აირჩიეს. ძალიან მოკრძალებული, მოკლე ტექსტი იყო. ალბათ ყველას ესეთი გაუგზავნეს, ვინც ვერ გავიდა ფინალში. და მომწერეთ ალბათ თქვენს ხომ არიყავით მაგ ფინალისტებში ან ფინალში არ გასულებში. და ეწერა მოკლედ და გარკვევით და ძალიან რბილად, რომ ამჯერად თქვენი ნამუშევარი თქვენობით მომართავდა არ იქნა შერჩეული ფინალისტვის და მომავალში გისურვებთ წარმატებებს და აუცილებლად მსგავს კონკურსებში მიიღეთ ხოლმე კიდევ მონაწილეობა. მე მაშინვე გადავწყვიტე, რომ არასდროს არანაირ კონკურსში არ მივიღებ მონაწილეობას. ძალიან მიყვირს, რომ გადიან ბავშვები, რომ გაყავთ სხვადასხვა კონკურსებზე, ცეკვა თუ სიმღერა თუ ლექსის კითხვა თუ სილამაზის კონკურსები ამერიკაში ძალიან მოდაშიროა და ეს რაღაცა არ ვიცი. ალბათ ბავშვს უნდა ქონდეს აი ეს ახალხო გაკანება, ეს რაღაც მისწრაფება. აი მე ეს არ მქონდა. არ ვიცი. და დღემდე ვთვლი, რომ არ უნდა მიაღებინო ბავშვ მონაწილეობა რა, სრულწლოვანებაში ეყოფა. და რომ მოვედი სახლში, სკოლაში რა თქმა უნდა გავერთე ჩვეულებრივად. მოვედი სახლში, კიდევ ერთხელ გადავიკითხე ეს წერილი და კარგა ხანს ვინახავდი ამ წერილს. ერთხელ თავიდან ბოლომდე წავიკითხე. დაკვირვებით, დავკეცე, შევინახე და გადავწყვიტე, რომ არასოდეს კონკურსზე არ გავიდან და საერთოდ სულაც არ არის საჭირო ციგნში დაბეჭდოს ეს ადამიანმა და ჟურნალში. მეც ძალიან ვსიამოვნებს ჩემი ლექსის წერა უბრალოდ არ არის საჭირო რომ სხვა წაიკითხო. ამის შემდეგ რაღაცანაირად მოვბრუნდი. იცით როგორ მოვბრუნდი ამ საქმეს? ჩემი შვილი რო წავიდა სკოლაში და რო დაჭირდა ლექსები, რო დადიოდა ინგლისურის წრეზე და რო დადიოდა რუსულის წრეზე და მუდმივად რო ჭირდებოდა ეს ლექსები და ეზიმიდი იყო მილიონი და რა მექნა და ერთ ჩვენიერ დღეს დაბჯიქი და დაუწერა რუსულ ენაზე ლექსის ახალწლო. და ის იყო სასწაული, რომ თელმა ჯგუფმა წაიკითხა 12 კაციან ალბათ სამი ლექსი სულ. ჯერ ერთი წაიკითხავდა, მერე მეორე, მერე მესამე და ეს გამოვიდა და თქვა თავისი და ისეთი ამაყი იყო, რომ გაუხარდა და რადგან ამაყი იყო, მე წავდექი და მერე ქართული ლექსებიც დავწერე. მერე ზღაპარ ლექსებიც დავწერე, რომელიც მერე გავყიდე საახალწლო სპექტაკლისთვის, რაღაცაც დაავდგი, აღარ მახსოვს. უნდა გადმოვთხარო ეგეც და გაჩვენებთ ჩანაწერებს. მერე თეატრისთვის წერდი სიმღერის ტექსტებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მერე რატომღაც მომესურვილა და დაიწყე რაღაც რაღაცების თარგმნა ინგლისურიდან და უმეტესად რუსულიდან. და მერე შემთხვევით აღმოვაჩინე, რომ არსებობს ჟურნალი დილა. გამიხარ და გადავირიე, მივიტანე და გავიგე, მივიტანე ლექსები და გავიგე რა დღეშია ეს ჩვენი ჟურნალი, დავიწყეთ თანამშრომლობა. ესეთი დიდი წვეტებით, მაგრამ მაინც თანამშრომლობა, ძალიან სასიამოვნო და პირველად ვაჟა-ფშაველას ძეგლთან, მირზა გელოვანის ბიბლიოთეკასთან ჟურნალების სტენდზე ვიყიდე ჟურნალი, რომელშიც დაიბეჭდა ეს ჩემი ლექსი და რომ გადავშალე და ჩემი სახელი და გვარი წავიკითხე და ჩემი ლექსი ნაბეჭდი ფორმით ფურცელზე ილუსტრირებული, აი იცით რა დამემართა? აი ავივსე, როგორც ჭურჭელი. ავივსე ჭურჭელი რაღაცა სიხარულით, შვიდი სიხარულით, რაღაცა თვითრწმენით, რაღაცა თავისუფლებით, რაღაცა საოცარი
თბილი, რბილი ენერგიით. ვაჟა ფშაველას ძეგლიდან სუმფლად ფეხით წამოვედი პირველ სკოლამდე. სახლამდე. პირველი სკოლის ასახვებში ავედი და პარლამენტის უკვე შევეცახე. არ დავღლილვარ ოდნავადაც. ეს იყო ზამთარი. წამოვიდა პირველი თოვლი. აი ეს ისიც რა იყო, რა აი რაღაცა ღმერთმა კალთა შემომახვია, ესეთი ბედნიერება იყო. და იმაშინ მივხვდი რამხელა ბედნიერებას ვაკლებ ჩემ თავს, როცა არავარ რეალიზებული. და რომ მე რაღაცნაირად აუცილებლად უნდა მივხედო ამ ყველაფერს და უფრო აქტიურად დავიწყე წერა. შედარებით, უფრო აქტიურად დავიწყე წერა და მაქხოლმე რაღაცა მომენტები, რომ რაღაცა კალამი გამექცა. მაქხოლმე მომენტები, რომ საერთოდ არ მახსოვს. აი, ახლა ეს ფურცლებდა როულები, რომ გადმოვალაგე. ძალიან ბევრი ესეთი ჩანაწერია და ადრე თუ გვია მიუბრუნდები. საერთოდ ჩემთვის შემოქმედებითი სეზონი არის უფრო ცივი სეზონი. შემოდგომა, ზამთარი, სიმკვდროვე, სიმშვიდე, რაღაცა სახლში მოგროვება, რაღაცა თბილი სასმელი, რაღაცა ფოთოლცვენა. ჩემთან ახლოს არის ეს, რაღაცა უფრო გამომდის და მაგრამ რა არის, იცით, აი დედაჩემი ამბობდა ხოლმე ესე, როცა კერავდა, ხა აღარ კერავ. პროფესიულ დონეზე არასდროს არ კერავდა, მაგრამ მე ძალიან ბევრი რაღაცა მეცვა მისი შეკერილი და სად ვიყიდეოს ვეკითხებოდნენ ხოლმე. აი თუ სადილი არა მაქვს მზათო, თუ ბავშვის სკოლიდან არ არის მოყვანილიო, თუ არ გამოვგავე, გამოვწმინდე, თუ ზუსტად ვიცი, რომ სტუმარს არ ველოდები, თუ ზუსტად ვიცი, რომ აი სახლიდან არა ვარ გასასვლელი, ვერ ვკერავო. აი მე მიყვარსო, რომ სახლში ვარ, რომ სახლის ფორმაში ვარ, სად გასაქცევი არა ვარ, არავის ზარს არ ველოდებიო. წნარად შვიდათ ყველანი, ნაჭამები, დასვენებულები, დაბანილები, დავარწმუნებები, დავშდები და მე ჩემთვის რაღაცა ჩავაგრიხინებ იმ საგარეო მანქანაზე. აი ესე ვარ მე, ცით თავში რომ დაალაგებული მაქვს. ამ წუთას მაგისი არა მაქვს, მაგრამ ველოდები, უფ, გადავცხორდები და დავიწყე. ესეც უნდა ჩავწერო, რომ ჩემი ლექსების და მოთხრობების ერთი ვიდეო უნდა გავაკეთო, ან საერთოდაც არხი. არხი უკეთესი იქნებოდა. ხო მითხარით, ისე კარგად ლაპარაკობ. ზღაპარნოცა უკითხო ბავშვებსო. მე მგონი რომ წავეკითხა. ვა, ევექსის ისინი ვიპოვე. ვიპოვე. აა გადავხედავ ამას, ისე რომ თქვენ არ მოგაცდინოთ, ხო? თქვენ რა სიტყვით? დიდი თავშემონახული ქალი ვარ, მთელი ფურცლები მაქვს შენახული, გოგოებო და ბიჭებო, ამას გადავხედავ და რაც არ არის საჭირო გადავაქცევ. უახლოესი საქმეების სია. მე ვარ ჩემ რეპერტუარში. აბა კიდე რა გვაქვს აქ? პრინტერის ქაღალდები, აღაცები და რუღაცები. А, ეს ხუთი პირდაპირ შემიძლია ავიღო და წავიღო. ასე. შემოგარქებო. მართლა მთელი გულით და სულით მიხარია რომ ყევხართ. ამ ყოველი დღის ბოლოს, მთელი დღის განმავლობაში არა. მე შემიძლია მოვიდე და გელაპარაკოთ როგორც არ მეგობარს. არი ფიქროთ რომ მეგობრების სიმცირეს განვიცდი. მაგრამ აი რაღაც სხვანაირი დანიშნულება. შემოკარგებო. ყოველივეს კარგს გისურვებთ. აღარ მინდა თავი შეგაწყინოთ, ისედაც ბევრი ვილაპარაკე. საკმაოდ გრძელი ვიდეო გამოვიდა. მომწერეთ გრძელი ვიდეოები გირჩევნიათ თუ მოკლე? ყოველივე კარგს გისურვებთ. 7 ღამე.
და ხვალ აუცილებლად ისევ შეხვდებით ერთმანეთს ამ გემრიელ არხზე, ჩემო გემრიელო ადამიანებო, კარგად.